ეთერშია კონტაქტი 16-ზე მე კეთი კაშაკაშვილი ვარ საქართველოს პრეზიდენტი ანაკლიაში მომავლის ბანაკს ესტუმრა გიორგი მარგველაშვილი სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილე რევას ჯაველიძე მომასპინძლა რომელმაც პრეზიდენტ ბანაკის ინფრასტრუქტურა დაათვალიერებინა და შემეცნებითი პროგრამების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა პრეზიდენტმა ახალგაზრდების შეკითხვებს უპასუხა და ბანაკის მონაწილეებთან სამახსოვრო ფოტოები გადაიღო მომავლის ბანაკში 14-დან 18 წლამდე ასაკის 300 ახალგაზრდა ისვენებს რომ დიდი და ნაციონალური და აქტიურად მიიღო პოზიციები.